მივაპყრობ თვალებს მთებს. საიდან მოვა ჩემი შეწევნა? ჩემი შეწევნა უფლისგანაა, რომელმაც შექმნა ცა და ქვეყანა. არ წააბორძიკებს შენს ფეხს, არ წათვლემს დამცველი შენი. აჰა, არ წათვლემს და არ დაიძინებს მცველი ისრაელისა. უფალია შენი მცველი, უფალია შენი მფარველი, შენი მარჯვენის გვერდით. დღისით მზე არ გავნებს და ღამით მთვარე. უფალი დაგიცავს ყოველგვარი ბოროტისაგან, დაიცავს შენ სულს. უფალი დაიცავს შენს წასვლას და მოსვლას ამიერიდან და უკუნისამდე.